ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ახლა ძალიან საინტერესო დუეტს დავაპრემიერებთ ჩვენს გადაცემაში. გვესტუმრა ყველასთვის საყვარელი და სიმპატიური პაატა ხაჩიძე. მოგესალმები პირველ რიგში პაატა. პირდაპირ ეთერში ვართ. როგორ ხარ? როგორ განწყობაზე იმყოფები? სიმპატიურო. აი ესე მოკლედ ეს უნდა გამოიწვიო ადამიანი. კომპლიმენტი გესროლეთ. არ ყოფილი ვარ. რატომ მე? ეს ჩემთვის სასიხარულოა და რაღაცნაირად სექტემბერი მინდა რომ ამაზად ესე დავიწყოთ. კარგი დადებითი ისეთი აუ ემოციებით კი ბატონო. და სიმღერით. და და თორე როგორც აღვნიშნე, ძალიან საინტერესო დუეტით მოხვედი. ახლა ჩვენს სატელეფონო ხაზზე Viber ჩართვა გვექნება, უფრო სწორედ არაჩვეულებრივ ქალბატონთან, რომელთან ერთადაც შეიქმნა თქვენი ერთობლივი სიმღერა. მაკა ბარბაშ, ხო? დიახ, მაკა ბარბაში. ბარბარაში. ბარბარაში. ბატონო, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. ახლა ვინც გვიყურებს? მოგესალმებით ყველას. მაკა, ესე იგი თქვენს გვარს ვიმახსოვრებთ ნენელა. ბარბარაში, ესე იგი სიმღერა ხშირად გაჟღერდება და ხშირად მოგვიწევს გამოცხადება ბარბარაში. საინტერესო გვარია ესეთ ლამაზა ჟღერს თან. აქვე ისიც აღვნიშნოთ, რომ მაკა იმყოფება ისრაელში, ხო მასია? ისრაელიდან გვაქვს ჩართვა და მე მაინტერესებს აღარ როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა და როგორ გაჩნდა იდეა იმისა, რომ აი ესეთი დუეტი შეიქმნა, რომელსაც ასრულებთ სიმღერას სახელწოდებით მომენატრები. მე ვფიქრობ, რომ მაკამ უნდა გითხრას რამოდენიმე სიტყვით ეს ამბავი და დაუთმოთ მაკას დრო და შემდეგ უკვე მე როგორ გავაკეთეთ, შემდეგ ამაზე ვილბისავ. კი ბატონო. ისმეთ მაკაბა გითხარი. ნინოსთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს მეგობრებს. ანუ ნინო ახვერდაშვილზე გვაქვს საუბარი, მე დღეს ნინო იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. კი და მე აღნიშნე კიდეც რომ და მომასპენა ერთ ეს სიმღერა დავწერეო და რომ მოგსმინოთ, იყო უფრო სადუეტო. აჰა. ფიქრობთ ვისთან შემესრულებინა ეს სიმღერა? და თვითონ ნინომ შემომთავაზა რომ თითქოს პაატას ხმას უფრო მოუხდებაო და ძალიან გამიხარდა იმით რომ ბავშვობიდან ქუჩის ბიჭების ფანი ვიყავი და ეს წარმოვიდგენი თუ საერთოდ შევასრულები პაატას და ეს სიმღერას და როგორი პირდაპირი ხარ მაგა? რატომაცა რა, ხა ვის არ უყვარდა ქუჩის ბიჭები მითხარი? კი, ძალიან მიყვარდა მეც და პაატას რო შევთავაზეთ დაგვთანხმდა და მე ძალიან განიხარდა რა თქმა უნდა. მაკა, რამდენი წელია რაც ისრაელში ხართ და მანდ მოღვაწეო? ისრაელში სადღაც 7 წელიწადია აქ ცხოვრობ. მე აქ ვარ გათხოვილი. ეხლა ველოდები მე-4 ბაიას. ოჰო, გილოცავთ. მალე უკვე ხო მუცლის ზომის მიხედვით? აა, დღეზე. სახე ცოტა შეშუპებული მაქვს და არ მინდოდა რა. არა, რატო? ეს ქალბატონებს გვაქვს ხოლმე, კი, ეს მომენტი, მაგრამ ძალიან ლამაზად გამოიყურები, არანაირი შეშუპება ახლა აქ არ ჩანს. და დარწმუნებული ვარ თქვენს სახეს, კარგად დაიმახსოვროს ჩვენი მსმენელი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ თქვენ შეგძლიათ გვისმინოთ უდარდელ ტალღაზე, არ დაიდარდო, ასევე შეგძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე. რადიო არ დაიდარდო და ეთერში გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. და მოკლედ აი ესე დისტანციურად ჩაიწერა ხო სიმღერა? კი, დისტანციურად. დისტანციურად გავაკეთეთ სიმღერა. არანჟირებაზე ვინ იმუშავა? არანჟირებაზე ამ ყველაფერს გეტყვი ჩემო დაკო. მოკლედ მე მინდა აღნიშნო ის რომ მაკა თვითონ ისეთი ზვირფასი და კარგი ადამიანია, რომ ეს არ იყო მარტო რაღაცა მუსიკალური კუთხიდან გადაწყვეტილი, რომ აი მე რაღაცა მომიწონა მარტო მისი ხმა და შესრულება, როგორც ადამიანი და ხდება ცხოვრებაში ისე, რომ რაღაც ნაბიჯებს გავ, როცა სიმპათიები გაგაჩნია, მეგობრობა და აქედან გამომდინარე მე გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა მაკასთან ეს სიმღერა. და ნინომაც მითხრა, რომ შეეძლო მას შესრულება. ანუ ფაქტორად ამ დუეტით დამეგობრდით კიდეც, ხო? დიდი ფაქტორი იყო კიდე ის, რომ ფერმზიმე გახლავდა. ყველანაირად ხარი დაუჭირე მას, ესე რომ თქვა და მინდა რომ ყველაფერი კარგად ქონდეს ცხოვრებაში და წარმატებები უსურვო ქალთა კაპელაში მღერო და გორის, შემდეგ იქაც სადაც დღეს მოღვაწეობს.
დღესაც ხალთა გუნდში არის, წარმატები მინდა უსურვო. რაც შეეხება სიმღერას, აჩიკო ოშხერელთან გავაკეთეთ ჩანაწერი ფონოგრამას. რაც შეეხება სიმღერა ეკუთვნის ნინო ახვერდაშვილს და დავამატებ იმასაც, რომ ჩემთვის ცოტა სხვა ჟანრი იყო და შემდეგ მომიწია მუშაობა იმაზე, რომ რაღაცნაირად ცოტა ჩემსკენ წამომიყვანა სიმღერა ჩემი ჟანრისკენ. და რა ვიცი, რაღაცნაირად მე ვფიქრობ, რომ მე მგონი ნორმალური გამოვიდა ეს სიმღერა. მივცეთ საშუალება, რომ შემდეგ გაჟღერდეს ეთერში და უკვე შეფასებებიც იქნება ალბათ. ტექსტი, ჩემი ტექსტი გახლავთ და ესე იგი ტექსტის ავტორი პაატა ხაჩიძე. ხო. და რა ვიცი, დანარჩენი ფიქრობ, რომ მე მგონი უკვე რადიო საშუალებით უნდა გავიგოთ, როგორი სიმღერა არის. სამწუხაროდ გაითიშა კავშირი მაკასთან, ნუ რაც თავია ძირითადი მოვასწარით, გავესაუბრეთ ამ ქალბატონს და ჯამთელობა უსურვოთ მას, მის პატარას და ბევრი წარმატებები. აი, სამომავლო თუ იგეგმება შენი გამგზავრება იგივე ისრაელში, რადგან დამეგობრდი და მე ისეც ვიცი, რომ შენ სტუმრობდი ისრაელს კოვიდამდე ალბათ, ხო? სანამ ეს რეგულაციები იქნებოდა. იყო დათიქმილი კოვიდამდე, კოვიდის აი რაღაცა შუა პერიოდშიც, ამ პერიოდშიც ფიქრობდი წასვლას, მაგრამ ვერ მოხერხდა ჯერჯერობით, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი მოგვარდება კარგად იქნება და გაუფრინდებით ყველანი. მე ვიცი, რომ შენც ხშირად დადიოდი თაკო იქეთ და კონდა გამოსვლები და ძალიან დიდი შეფერხება არის ეს ჩვენთვის და მით უმეტეს ჩვენ ხელმახალს ყველაზე მეტად შეგვეხო კოვიდი. და მე ხშირად ვიზახი, რომ ხელშეწყობას ვჭირდება ამ ყველაფერში და ალბათ ძალიან მალე ჩადგება კალაპოჩი, ესე ვფიქრობ. და ძველ ცხოვრებას დაუბრუნდებით, ხო? საზღვრები დაუბრუნდებით ძველ ცხოვრებას, როგორც საქართველოში, ისე საზღვრებს იქეთ. და რა თქმა უნდა, ისრაელშიც და სხვათაშორის დაგეგმილი კონცერტიც მოგხსენით. მე და პაატა გულიაშვილმა და ქუჩის ბიჭების შემოთავაზებაც იყო და არის დღესაც. და რა ვიცი, მაკას მინდა კიდევ ერთხელ წარმატებები უსურვო ცხოვრებაში, კარიერაში და რა ვიცი, მინდა რომ ყველაფერი კარგად ქონდეს მას. რაც აი ამ რასაც დედო, კარგი დედობა მინდა უსურვო. თან მეოთხე შვილსეულება როგორც აღნიშნა. კიდაღან გამორჩა ეს ყველაფერი და ძალიან მაგარი დედა არის და მინდა რომ ყველაფერი მართლა კარგად და ძალიან მაგარია 4 შვილი. პატე, ხო ქუჩის ბიჭებს რაც შეეხება ორიოდე სიტყვით? ქუჩის ბიჭებს რაც შეეხება, ჩვენ ბიჭებმა მე ვიტყოდი, რომ საკმაოდ დიდი პაუზა გამოგვივიდა აი ამ კოვიდ პერიოდში. ფაქტიურად ორი წელი გახდება ჩვენ ახალი სიმღერა არ შეგვითავაზებია მსმენელისთვის და ვიტყვი, გამოგიტყდებით იმაშიც, რომ გქონდა საუბარი იმაზე, ჩაგვეწერა თუ არა ახალი სიმღერა. მაგრამ გადავიფიქრეთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ვფიქრობთ, რომ ისეთი სიმღერა გავაკეთოთ, რომელიც იქნება მისაღები ყველასთვის და რაღაცა იქნება ახალიც ყველასთვის. ახალიც, რა თქმა უნდა, არ გვინდა გავაკეთოთ გადამღერებული იგივე და რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ კიდევ ცოტა ხანი მოვითბინოთ ეს ჩვენი მოთმენაც არის. სიახლე წარმოადგინოთ, ხო? ეს ჩვენი მოთმენაც არის, რომ ჩვენს გვიჭირს ძალიან, რომ რაღაცა გინდა გააკეთო და რაღაცნაირად კარგი გინდა გამოგივიდეს და დროში ძალიან იწელება ეს ამბავი, მაგრამ აუცილებლად ფიქრობ, რომ სადღაც და ის შეკრებას რამდენად ახერხებთ ხოლმე. სხვათაშორის ეს ბოლო პერიოდი ძალიან ხშირად ვართ ერთად. ურამიკოს მთელი ზაფხული ჩვენთან ერთად იყო. მაგრამ ნუ რას შეეხება იმას, რომ ჩვენ რაც გვიყვარს და რაც არის ჩვენი სიმღერა ჩვენ სფეროში, ვერ ანუ ფაქტიურად არაფერი ისეთი
არ ხდება. არ ხდება ესე როგორ თქვა, აქედან გამომდინარე, სხვა რაღაცა საქმეებს საქმეებში ვართ, მაგრამ ყოველთვის და ყოველდღიურ რეჟიმში, როცა ერთათავად საუბრობთ იმაზე, რომ რაღაცა ახალი შევქნათ და გავაკეთოთ. ასე რომ მაინც ასე რომ ვიტყოდი, რომ არ ვიცი როდის მოესწრება თუ არა 2021 წელს, მაგრამ ახალი აუცილებლად იქნება. იქითა წელს აუცილებლად იქნება ახალი სიმღერა. ესე რომ ვთქვათ. ძალიან კარგი, მე ვფიქრობ ძალიან გაუხარდება თქვენს გულშემატკივრებს სიახლე ქუჩის ბიჭებისგან. მადლობა ჩემო ზურფასო, ჩვენც ერთი სული გვაქვს, როდის შევიკრიბებით და ერთად ვიქნებით და ვიმღერებთ. მე მინდა წარმატებები გისურვო, კიდევ ერთხელ მოვიკითხოთ მაკა ბარბარაში, რომელთან ჩვენ ისრაელიდან მქონდა სატელეფონო ჩართვა და ჩვენს მსმენელებს შევახსენებ, რომ ახლა დავაპრემიერებთ თქვენს ერთობლივ სიმღერას. მუსიკის ავტორი, ესე იგი ნინო ახვერდაშვილი გახლავთ, ტექსტი შენ გეკუთვნის, ანუ ეკუთვნის ერთ-ერთ შემსრულებელს, ანუ პაატა ხაჩიძეს, სიმღერა სახელწოდებით მომენატრები, პაატა ხაჩიძე და მაკა ბარბარაში. აი ესე შეგვიძლია მოკლედ სიმღერა გავაჟღერო და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, აი ესე საინტერესო პროექტისთვის, ბევრი წარმატებები და ველი ციახლებს ქუჩის ბიჭებისგან. წარმატებები ყველას.